ლიგა, როგორც უხუცესთა დავროლა. ამ წრემა უნდა მოიცვას ქართველი ხალხის პროგრესი წვემა საერთოდ მოწინავე ნაწილი ჩვენი ქვეყნისა, იმიტომ რომ საქართველოს როგორც სახელმწიფოს შესანარჩუნებლად აუცილებელია საზოგადოების თითოეული წარმომადგენლის აქტიურობა. დრო აღარ არის, გამოსავალი მხოლოდ მოქმედებაშია. მოვუწოდებ თითოეულ ქალაქის, სოფლისა და დაბის წარმომადგენლებს, თითოეულ მოქალაქეს მონაწილეობა მიიღოს წარმოუდგენლობითი სახალხო კრების მოწვევაში. მოსახლეობის 80%-ზე მეტი არის უმუშევარი. ესე იგი, ხალხი შიმშილით კვდება, არ შეიძლება ჩვენ 20 წლის წინ ვიბრძოლდით საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და არავის არ გვეგონა რომ ასეთ საშინლებამდე მივიდოდით. არ შეიძლება საქართველო ასე ინგრეოდეს, ასე საშინელ დღეში იყოს, ნაწილ-ნაწილად მიაქვთ ჩვენ მეზობლებს. აი ეს არის საშინელება, ამიტომ უნდა ხალხი შეკრიბოს და თქვას, რა გავაკეთოთ, საიდკენ უნდა გავიხედოთ.